იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანის ვაკანტურ თანამდებობაზე ორი განცხადება დარეგისტრირდა. კონკურსში მონაწილეობის მისაღებად განაცხადი ამავე ფაკულტეტის დეკანის მოადგილემ ნანა რინკიაშვილმა და ფილოსოფიისა და სოციალურ მეცნიერებათა კათედრის გამგემ გიორგი სიბაშვილმა შეიტანეს. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალურ მეცნიერებათა დეკანის თანამდებობაზე კანდიდატი უნივერსიტეტის სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის საბჭომ 31 მარტს უნდა აირჩიოს. საბჭო ფაკულტეტის ახალ ხელმძღვანელს ფარული კენჭისყრით დაამტკიცებს. აღნიშნულ ფაკულტეტს ამდრომდე ირმა შიოშვილი ხელმძღვანელობდა, რომელიც რექტორის მოადგილედ დაინიშნა. არჩევნებში მონაწილეობს ორი კანდიდატი, ერთი მეორე და ერთი ბატონი გივი სიბაშვილი, რომელიც არის სოციალურ მეცნიერებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი. უნივერსიტეტში და კერძოდ ამ ფაკულტეტზე 2006 წლიდან მუშაობ, ვიყავი ჯერ ხარისხის სამსახურის უფროსი, 2008 წლიდან ვარ ფაკულტეტის დეკანის მოადგილე. ვთვლი, რომ კარგად, საკმაოდ კარგად ვიცი ფაკულტეტის სტრუქტურა, მისი მუშაობა და ეს გადაწყვეტილებაც მივიღე, რომ ვიყარო კენჭი აი ამ ვაკანტურ თანამდებობაზე. 95 წელი მუშაობ ჩვენს უნივერსიტეტში, თითქმის ყველა თანამდებობა გავლილი მაქვს და ამჯერად ფაკულტეტის დეკანის პოზიციაზე სურვილი გამაჩნია, რომ ვიმუშაო და მაქვს ყველა რესურსი, ფლობ ყველა შესაძლებლობას, რომ ვიყო კარგი ფაკულტეტის დეკანი.